ამ მოგესალმებით საგამოჩნდების პროჟექტში დიდი მადლობა პიორის ფონდს რომ ამ თემას დაუთმო სივრცე, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, მიუხედავად იმისა, ბევრი სხვა მნიშვნელოვანი საკანონმდებლო თუ სხვა საკითხი არის დღეს აქტუალური საქართველოში. მე მგონია რომ ძველი პერსპექტივაში ჩვენ თუ ამ თემებს არ დავუმცოთ ან დაყურადღებას გამოჭირდება ზოგადად სტაბილური დემოკრატიის შექმნა. იმიტომ რომ ადამიანის უფლებები იწყება სახლებში, სკოლებში, ბაღებში და არ არის აქ საუბარი მხოლოდ მაღალ მატერიებზე, აქ საუბარი არის იმაზე, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში არის ადამიანთა ჯგუფი, რომელსაც არ შეუძლია ისარგებლოს ელემენტარული უფლებებით, რომელთაც სხვები სარგებლობენ, და ეს არის რეალობა. ნინომ ძალიან კარგად წარმოაჩინა ეს კომპლექსური პრობლემა, რომელიც ქალებს ექმნება სხვადასხვა პერიოდში თავის ცხოვრების, დავამატებდი, რომ საქართველოში და არამხოლოდ საქართველოში სამწუხაროდ ქალების პრობლემები იწყება ჩასახლიდან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შემაშფოთებელი სტატისტიკა გენდერულად მოტივირებული აბორტებს. ანუ საქართველოში მარტო ის კი არა, რომ ქალი შეიძლება ადრე გაათხოვონ, ძალადობის ხვეპლი გახდეს, ეკონომიკურად ჩამორჩეს სხვას და შემდეგ ამის გამო გახდეს მოწყვეტი სხვადასხვა ტიპის ჩაგვრის მიმართ, არამედ დიდი ნაწილი ადამიანების ვერც კი იბადება საკუთარი მშობლების გადაწყვეტილებით იმის გამო, რომ ის გოგოა და არა ბიჭი. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან შემაშფოთებელი. მე აბსოლუტურად ვიზიარებ და უფრო მეტიც საკუთარ თავს ვთვლი ადვოკატად იმ იდეის, რომ სამართლიანობა სწორედაც გულისხმობს განსხვავებული ადამიანების განსხვავებულ სიტუაციაში ჩაყარებას. და ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეხლა არ გაყვარს ხოლმე გამბირობა საკითხების, მაგრამ ჩვენ ყველანი ერთი და იმავე ტიპის სკამბელს ხედავთ, მაგრამ ალბათ მოამჩნევთ, რომ ხანძირი წევი და ხანუკან, იმიტომ რომ ჩვენი ფიზიოლოგიური მდგომარეობა განსხვავებულია ვიდრე სხვა სპიკერებს. ეს თითქოს ელემენტარული საკითხია, მაგრამ არც ისე ელემენტარული, იმიტომ რომ ამ ტიპის განსხვავებით ჩვენ ვაწყდებით ყოველი ფეხის ნაბიჯზე. ინფრასტრუქტურას რო შეხედავთ, საქართველოში ტრანსპორტის გარემოს და ბინძურების ხარისხს და ასე შემდეგ, ძალიან მარტივად დავინახავთ, რომ ჩვენ ღრმად გვაქვს ეს პრობლემები, ყოველდღიურობიდან დაწყებული უფრო გრძელვადიან და მაღალ მატერიებზე მაღალ გადაკეთებით. ამიტომ განსხვავებული მიდგომა ყოველთვის არ არის უსამართლო პირიქით, ხშირად სწორედ განსხვავებული მიდგომის აუცილებლობაში არის სამართლიანობის პრინციპი. ამას ვიზიარებ აბსოლუტურად. ეხლა ის პრობლემები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რომელიც ექმნება ქალებს თავისი გენდერის გამო და ამის ძირი ხშირად არის ჩვენს კულტურაში, მენტალობაში და იმ სოციო-ეკონომიკურ მდგომარეობაში, რომელიც ჩვენს ქვეყანას აქვს, კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის ასეთ კონტექსტებში ისეთ პროცესებს, როგორიც არის ახალ კონსტიტუციაზე მუშაობა. მე არაერთხელ მითქვამს და კიდევ გამეორებ, რომ კონსტიტუციას უნდა გაიგებდეთ იურისტისგან, ამის თქმა, კონსტიტუცია არ არის მხოლოდ სამართლებრივი დოკუმენტი. კონსტიტუცია არის პოლიტიკური სამართლებრივი დოკუმენტი, რომელსაც აქვს ძალიან მნიშვნელოვანი განზომილებები სამართლებრივი განზომილების გარდა, მათ შორის სოციალური განზომილება და მათ შორის კონსტიტუციის წერის პროცესს, ისევე როგორც შედეგს, მითუმეტეს საქართველოს მსგავს ქვეყნებში უნდა ქონდეს ორიენტირებული იმაზე, რომ მას ტრანსფორმაციული ეფექტი ჰქონდეს საზოგადოებას. და სამწუხაროდ ამ პერსპექტივიდან თუ შევაფასებთ როგორც პროცესს, ასევე პროდუქტს, ვიტყვი, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული შესაძლებლობა გავუშვით ხელიდან, როდესაც ახალ კონსტიტუციაზე დავიწყოთ მუშაობა, რომ მათ შორის გენდერული თვალსაზრისით ჰქონდა ტრანსფორმაციული ეფექტის მქონე პროცესი და პროდუქტი. რაც გულისხმობ ამაში, ვინაიდან მე ვიყავ საკონსტიტუციო კომისიის წევრი და ალბათ ჩვენ მინდა გითხრათ, რომ წერეთ ამას და აუცილებლად ეს იქნება დოკუმენტირებული და ანგარიშის ფორმითაც, მაგრამ მინდა მანამდე გაგიზიაროთ ეს გამოცდილება, რაც მათ შორის გენდერული პერსპექტივიდან ჰქონდა ამ კომისიაში შიგნიდან ყოფნის დროს. პირველ რიგში დავიწყებ იქედან, რომ კომისიის დაკომპლექტების დროს არ იყო გათვალისწინებული აი ეს თანამწწორობის სიტყვა. მე არ მომერიდება იმის თქმის, რომ ჩვენ 6 მარასათა რობოტანზე ცალი ხავით კომისიის წევრი,
და რომ არა ბედნიერი დამთხვევა, ვინც ამ კომისიაში ამ ორგანიზაციებს წარმოადგენენ, რამდენიმე ადამიანი განსაკუთრებით გენდერულად სენსიტიური და სენსიტიური რამდენიმე სხვა მნიშვნელოვანი საკითხის მიმართ, თავისთავად ჩვენი ორგანიზაციები მარტო ვერ განაპირობებდა იმას, რომ იყო გენდერული საკითხების საკითხი. ანუ, როდესაც კომისია დაკომპლექტდა, არავის არ უფიქრა იმაზე, რომ მაგალითად თუნდაც ერთი უშუალოდ ქალთა საკითხებზე ფოკუსირებული ორგანიზაცია ყოფილიყო წარმოდგენილი. ან შეზღუდული შესაძლებლობის ფსიქოლოგიებზე, ან ბავშვებზე, ან გარემოდაცვის საკითხებზე. ანუ ეს ამ ტიპის ორგანიზაციები და შესაბამისი საკითხები თავიდანვე იყო გარემოული, იმიტომ რომ ისე დაკომპლექტდა კომისია, რომ ამ ჯგუფების ადვოკატები აპრიორი იქ არიყო. და აღმოჩნდა, რომ უბრალოდ რამდენიმე ადამიანს ჰქონდა ასაკითხების მიმართ ძალიან ძნელი მოსაზრება და ბოლომდე ვიფრთხილდი. აქვე ვიტყვი, რომ რა არის საჭირო ცვლილებებისთვის, ბევრი რამ კომპლექსურია, მიყვარს ეს იყო მომენტულიც უნდა შეიქმნას, მაგრამ იმისთვის, რომ ცვლილებებს მივახცეთ, ალბათ ყველაფერი შეიძლება დაიწყოს ერთმა ადამიანმა, რომელსაც მკაფიოდ სჯერა, რომ სადღაც არის სამართლიანობა და ამისთვის იბრძოდეს. და ამის მაგალითი იყო მაგალითად მეთერთმეტე მუხლი, რომელსაც ვიწოცხლის ფონდზე დიამაგრეთ და ამავე მოკლედ ფორმირებით მოხსნა. ანუ დაკომპლექტებაში იყო პრობლემა კომისიის. შემდეგ იყო სხვადასხვა ტიპის პრობლემები და გამოწვევები, მაგრამ აქ უკვე ნახსენები იყო და მე ერთხელ იმერად მძაფრი იყო ეს პრობლემა, რომ მოუწია არაფერი დაგირა და ამ წერილობით ამოსაზრების დაფიქსირება კომისიის წინაშე. ჩვენი გაშკარად ხედავდით თვით შემთხვევებში ძალიან აგრესიულ დამოკიდებულებას სხვადასხვა ტიპის დისკუსიების დროს. ძალიან სამწუხარო იყო ჩემთვის იმის გააზრება, რომ ამ აგრესიას და რიგ შემთხვევებში ბულინგს კომისიის ზოგიერთი წევრის მხრიდან და სხვა წევრების მიმართ ჰქონდა მკვეთრად გამოხატული გენდერული განცდა. მაგალითად, ერთსა და იმავე აზრის გაშკარების დროს ქალი წევრების მიმართ იყო გაცილებით უფრო მკვეთრი და აგრესიული დამოკიდებულება, ვიდრე იმავე აზრის მამაკაცები რომ აშკარა. მე ჩავთვლიდი, რომ ეს მომეჩვენა, რომ ეს არ ეთქვა მამაკაც წევრებს ამ საკონსტიტუციო კომისიის. შესაბამისად, ეს იყო რეალობა ჩვენი მუშაობის და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე ამაზე პირად და ასევე წერილობით დავაფიქსირე ჩვენი პროტესტი და ვფიქრობ ამას შემდეგ გამოვა. ამიტომ, როდესაც ვაწყდებით უსამართლობას, მთავარია, რომ არ გავჩნდეთ. შეიძლება ყოველთვის არ გქონდეს მწმენა იმისა, რომ რაღაც შედეგს ეს გამოიღებს, მაგრამ მგონია, რომ ვინც მაინც ჯობია დავაფიქსიროთ ეს პროტესტი. საკუთარ ფასთან და იმ ჯგუფთან როდესაც მართალი როდესაც წარმოთქვით. ამგვარად იმ პირობებში და პირობებში ჩვენ ვიწევდა მუშაობა, ჩვენ მაინც დავაყენეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ეხებოდა გენდერულ თემებს. გენდერულად სენსიტიური კონსტიტუცია ალბათ რამდენიმე ჯერში შეიძლება შეფასდეს, ერთი თემებია ქალები რამდენად არიან ჩართული. ვიტყვი, რომ დომინანტები ამ წელს პროცესში იყო მამაკაცები, ყოველ შემთხვევაში საკონსტიტუციო კომისიაში გენდერულ ბალანსს ნამდვილად აღვლული იყო. და მეორეს მხრივ თვითონ კონსტიტუციაში აისახა თუ არა საერთოდ გენდერის და ქალთა თემები. აისახა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, შედეგებზე რომ ვისაუბროთ, მაგალითად სწორედ საიას ინიციატივა იყო ის, რომ გამოკვეთილად ექსპლიციტურად ჩვენ კონსტიტუციაში ჩაგვეწერა ის, რომ ქალი და მამაკაცი არის თანასწორი. და თითქოს ეს მარტივი ჭეშმარიტება უნდა იყოს 21 საუკუნეში. და თითქოს საქართველოსთვის, რომელსაც 1921 წელს ჰქონდა კონსტიტუცია, იმ კონსტიტუციაში ძალიან კარგად ჩაარის ეს იდეა ასახული და სამაყო ბუნებრივია, რომ მაშინ ჩვენი კონსტიტუციონალისტები ისე იყო განვითარებული, რომ არ მგონია ამას დიდი კარგი მოყოლა და ყოველ შემთხვევაში აისახა კონსტიტუციაში. საკამათო გახდა 2017 წელს, ბოდიში 2017 წელს საკამათო გახდა ექსპლიციტურად შეიძლება თუ არა ქალის და მამაკაცის იდეა ჩაწერა. მაგრამ საბოლოოდ მივახციეთ იმას, რომ ჩაიწერა მესამეში და მეტიც ჩაიწერა სახელმწიფოს დაევალა, რომ მან მხოლოდ რეაქციულ რეჟიმში კი არა მოხდა თანასწორობა, არამედ პროაქტიული რეჟიმიც გადადგეს. ეს ვფიქრობ არის მნიშვნელოვანი მიღწევა. ამ კონტექსტში ასევე ვფიქრობ, მონათესავე საკითხია ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე საიას ინიციატივის გაზიარება, რომელიც მიემართებოდა თანასწორობის მუხლს და თქვენ გახსოვთ, რომ თანასწორობის მუხლში დისკრიმინაციის საფუძვლები იყო ამ მწურავი.
კარგია ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ჰქონდა პრაქტიკა, სადაც სხვა რომ ეს მუხლი ამომწურავად არ უნდა წარკითხოთ, თუმცა თვითონ კონსტიტუციის ტექსტი წერტილს სვამდა და ამომწურავი ყველა ეს ჩამომეთვალი, სწორედ ჩვენი ინიციატივით გაზიარებული, სადაც გაფართოვდა ეს ჩანაწერი და სხვა საფუძვლები გაჩინა. ჩვენ ბუნებრივია გვინდოდა, რომ თვითონ სიაში გაჩენილი ახალი ჩამომეთვალი, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერ ამისთვის მაინც არ არის ჩვენი ფუნდაციური წრეები საქმე. ასევე მნიშვნელოვანი მიღწევათ მიმიჩნევ იმას, ზოგადად საშინაო სისტემას არ ჩაუღმავდები, იმიტომ რომ იცით მიმდინარე დისკუსიები, მაგრამ თუ შევადარებთ ჩვენ რომელი არის ქალებისთვის უფრო ხელშეწყობი შერეული სისტემა, სადაც ყოფს მაჟორიტარული და პროპორციული წარმომადგენლობა, თუ პროპორციული პრაქტიკა, მსოფლიო პრაქტიკა ჩვენებს, რომ მაჟორიტარული სისტემი ძალიან რთულია და რთულს ხდის ქალების ჩართულობას პოლიტიკაში. ამ მხრივაც მაჟორიტარული სისტემის გაუქმება და პროპორციული სისტემაზე გადასვლა კიდევ ერთხელ ვიტყვი თარიღზე და ასე შემდეგ არ დავკონკრეტებები, ზოგადად შეიძლება მათ შორის გენერალურ ჩოლში აქმნი იყოს როგორც გარკვეული წინადადგმული ფრანგში. მაგრამ ეხლა ჩამოთვლილ თემებს, რომლებიც ქალებთან მიმართებაში მნიშვნელოვანი თემებია და რომლებზეც წარმატებას ვერ მიაღწია. საერთო იყო ეს ორგანიზაცია კომისიის შემადგენლობაში, რომელიც აქტიურად უწევდა ადვოკატირებას ბავშვთა უფლებებზე მკაფიო ჩანაწერის გაჩენას. აი იმ სტილის კი არა, რომ სახელმწიფო ზრუნავს ჩემთვის, როგორც იურისტის ცოტა გაუგებარი არის ზოგადად სრულის ტერმინი. სახელმწიფო ზრუნავს დედებზე და ბავშვებზე. აი ეს არა. ჩანაწერი, რომელიც საერთაშორისო დოკუმენტების საუკეთესო გამოცდილებას გადმოიტანდა ჩვენს კონსტიტუციაში და გაჩნდებოდა მარტივი ფრაზა, რომელიც ძალიან დიდი კონცეფციის გამომხატულია, თავისთავად ბავშვის საუკეთესო ინტერესის გათვალისწინება და ბავშვის საუკეთესო ინტერესისთვის პრიორიტეტის მიჭრა. სამწუხაროდ ეს ჩანაწერი არ გაჩნდა და ჩვენთვის ცოტა გაუგებრადაც საკმაოდ სერიოზული წინააღმდეგობა შეხვდა ამ თანაწერს. მათ შორის საპარლამენტო განხილვის დროს აღმასრულებელი ხელისუფლების რიგი წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ჩვენ გვჭირდება და კარგი იქნება კონსტიტუცია ბავშვებით დაინახოს როგორც ჯგუფი. მაგრამ საპარლამენტო ხარდაჭერა არ ჰქონდა ამას და ჩვენ ახლა აღარ განვიხილავთ აქ ყველას გვესმის, რომ ბავშვთა ინტერესების დამცველი კონსტიტუცია ბუნებრივია ფედერალურად უფრო წასული იქნებოდა ვიდრე დღეს არის. ასევე იყო იდეა, რომელსაც ხარს უჭერდა ბრიტანელი ექსპერტი, ეს იყო ადამიანი, რომელიც დონორების მეშვეობით საკონსტიტუციო კომისიამ დაიქირავა და მან გააჟღერა ეს იდეა და ჩვენ აქტიურად დავუჭირეთ მხარს. ეს უკვე იყო ბერლინის კონფერენციის ეტაპზე, როდესაც ბერლინის კომისიის ექსპერტებს შეხვდით, კომისიის წარმომადგენლები ბერლინში. ის ამბობდა, რომ მართალია თქვენს კონსტიტუციაში წერია, რომ ქორწინება უნდა იყოს ნებაყოფლობითი, მაგრამ ვინაიდან საქართველოში ძალიან სერიოზული პრობლემა არის იძულებითი ქორწინებები, მნიშვნელოვანია, რომ ექსპლიციტურად ჩაიწეროს, ან კაფიოდ ჩაიწეროს, რომ იძულებითი ქორწინება, იმავე მომხრში, სადაც კონსტიტუციაზე არის საუბარი, იძულებითი ქორწინება არის საქართველოს. აქაც ჩვენ შევხვდით საკმაოდ ხის პოზიციას, რომ რა საჭიროა ჩვენი კონსტიტუცია ისედაც მოიაზრებს ამას. აქ მკვეთრად მინდა გავაკეთო განცხა კიდევ ერთხელ თქვა იმის თაობაზე, რომ კონსტიტუციას არა აქვს მხოლოდ პრაქტიკული დატვირთვა, ამიტომ თქვი, რომ ის არის პოლიტიკური დოკუმენტი და მას აქვს უცნაური პოლიტიკური გარანტია. კონსტიტუციას აქვს სიმბოლური დატვირთვაც და საგანმანათლებლო დატვირთვაც და მე ძალიან წვევა იმაზე, რომ ძალიან დიდი პოტენციალი საგანმანათლებლო თვალსაზრისით მათ შორის, რომელიც შეიძლება კონსტიტუციის ტექსტზე წარებინა, ზოგადად ამ ტიპის ჩანაწერების გაჩენით ის ვერ იქონებს ამ პოტენციალს. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანი ცნობიერების ამაღლების კამპანიის და მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი შეიძლება და გამხდარიყო ჩვენი კონსტიტუცია, როდესაც ყველა იურისტი მინიმუმ უნივერსიტეტში კონსტიტუციის ტექსტს წაკითხვის დროს ამ აზრს მიიღებდა კონსტიტუციური ლეგიტიმაციით, რომ იძულებითი ქორწინება არის აკრძალული. ასევე გენდერული გაზომილება აქვს იმ დანაკარგსაც, რომ სამწუხაროდ სოციალური და ეკონომიკური უფლებების თვალსაზრისით სტანდარტი დაიცია ახალ კონსტიტუციაში და არ აიცია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ საკითხზე აქტიურად ვიწყებთ ადვოკატირებას. ესეც ყველაც გვესმის, რომ
ათქმაუნდა ყველა სჭირდება სოციალური ეკონომიკური კლები, ქალსაც და მამაკაცაც, მაგრამ ამ უფლებების შელახვა თუ დაბალი სტანდარტით დაცვა უფრო მძიმე ტვირთად გენდერულობიდან და რეალობიდან გამომდინარე, ხშირად სწორედ ქალებს ეწვევათ და არა მამაკაცებს. უფრო მძიმე ტვირთად, ისე ყველას ბოძურა. ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც გენდერულ გაწმენდებაზე მინდა გაომახვილო ყურადღება ამ საუბარში არის თითქოს არადაკავშირებული საკითხი შრომის ინსპექციის. შრომის ინსპექციის ადვოკატირებას ჩვენ რამდენიმე ჯგუფი საკონსტიტუციო კომისიაში მკვეთრად წარმოადგენთ და სამწუხაროდ არ ჩაიწერა ეს მექანიზმი კონსტიტუციაში და თითქოს რა კავშირი აქვს მას გენდერთან და ქალთან აქვს. მართალია დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, როდესაც სიკვდილის სიცოცხლის საკითხია შრომის ინსპექციის არარსებობა უფრო შუახშირად მხოლოდ უსაფრთხოების გაკონტროლებულ ორგანოთა აღურქვამს შრომის ინსპექციას, მაგრამ თუ ეს მექანიზმი იმ ფორმით, რა ფორმითაც ევროპის ქვეყნებში არსებობს და რა ფორმითაც ასოცირებს ხელშეკრულ ყველოდებებს შეიქმნება, მას ძალიან ფართო მანდატი უნდა ჰქონდეს და საკითხების ფართო სპექტრი უნდა შეამოწმოს არის თუ არა დაცული. მათ შორის სექსუალური შეიძლება სამუშაო ადგილებზე, რაც არის ძალიან ფართოდ გავრცელებული პრობლემა საქართველოში და ტაბუირებული, იმიტომ რომ ქალების ძალიან დიდი ნაწილი ამაზე ვერც კი საუბრობს და ჩვენ ცოტა ხნის წინ ყავდა მსხვერპლი ქალები, რომელიც მეც კი არ წარმოგვიდგინა რა დონეზე შეიძლება ადამიანი მიიყვანოს სექსუალური შეიძლება, მიმდენად ფსიქოლოგიურად განადგურებულები იყვნენ ეს ქალები. არ წარმოიდგინოთ, რომ ესენი იყვნენ 18-20 წლის გოგოები, ესენი იყვნენ ოჯახის, ანუ შემდგარი ქალები, ასაკოვანი ქალები, რომლებსაც მყარი ნერვული სისტემა უნდა ჰქონდეთ. ანუ აქ არ არის საუბარი თინეიჯერზე, რომელსაც გასაგები შეიძლება ძალიან დამანგრეველი ეფექტი ჰქონდეს ამას, ხო? აი, ნახე 40-50 წლის ქალები, რომლებსაც აბსოლუტურად განადგურებული არიან იმ გამოცდილებით, რაც მათი ჰქონდათ უფროსის მხრიდან ახორციელებული სექსუალური ძალადობის გამო. ასევე ამ ინსპექციამ უნდა შემოწმოს მაგალითად მომუშავე დედების უფლებები, განსხვავებულ სამუშაო დრო, დეკრეტული შრომება და ასე შემდეგ უფლებები, რამდენად არის დაცული. ანუ ამ მექანიზმის არ გათვალისწინება კონსტიტუციაში აისახება მათ შორის ქალთა უფლებების განხორციელების და დაცვის ხარისხზე პრაქტიკაში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რამაც გენდერული თვალსაზრისით გამოიწვია მათ შორის ჩვენი მიმდგაცება იყო ერთ-ერთი მუხლი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, აუცილებელია კონსტიტუციაში დარჩეს ბონობის აკრძალვა და აქ ჩვენ პასუხი მივიღეთ, რომ ცოტა ესე იგი ირონიულიც, რომ 21 საუკუნეში რაღა დროს ბონობაზე საუბარია. არადა იმ ადამიანებს, ვისაც რაიმე შეხება ჰქონია საერთაშორისო სამართალთან და ვისაც არ ქონდა ჩვენ ცდილობით აღვეხსნა, მაგრამ ვერ აღვიხსენით, რომ 21 საუკუნეში სწორედ ბუნების თანამედროვე თემა არის სტრატეგიკი, ისინი სხვაგვარად ძალიან ხშირად და უმეტესწილად ხდებიან სწორედ ქალები. ანუ ბუნების აკრძალვაც და ამ მუხლის დარჩენაც კონსტიტუციაში მათ შორის იქნებოდა გულწრფელად გენდერული გარდამავლობის გადაღება. მაგრამ აქაც სამწუხაროდ უკუსვებს რეპროგრესს. და ბოლოს იყო ნახსენები ქორწინების მუხლი, ამაზე ალბათ ვილაპარაკეთ ბევრს, იმიტომ რომ ჩვენ უკეთ ვილაპარაკეთ შოთა, მაგრამ ამ ნაწილშიც ვფიქრობ, რომ ზოგადად ჩემი პოზიცია ამასთან მიმართებაში იყო ის, რომ კონსტიტუცია არ არის ადგილი, სადაც შეიძლება პოპულისტური იდეების გადაღება. ჩვენი საზოგადოება ამ საკითხთან დაკავშირებით არის ძალიან გაყოფილი და გასაგებების კონტროვერსიული საკითხია, მაგრამ ჩემთვის ყველაზე უფრო საშიში არჩევნების გაჩენა იმიტომ იყო კონსტიტუციაში, რომ ეს არ არის მხოლოდ დეკლარაციული საკითხი. ამ მუხლს აქვს უზარმაზარი რესურსი და პოტენციალი წაახალისოს და გააღვივოს თავდება კონკრეტული ჯგუფების მიმართ. ამიტომ ამ მუხლს გაჩენა კონსტიტუციაში იყო ძალიან საშიში ნაბიჯი კონკრეტული პოლიტიკური ძალის მხრიდან და ძალიან სამწუხაროა, რომ მათ ეს ვერ დაინახეს. ადამიანის უფლების ასპექტის გარდა, ანუ ჩემთვის ამას აქვს უსაფრთხოების ასპექტიც, კონკრეტული მოქალაქეებისთვის, რომლის დაცვაც სახელმწიფო სავალდებულებია. ეს მოკლედ რომ შევაჯამოთ შინაარსი, რამდენი რაც და რამდენი ვიღეთ გენდერული თვალსაზრისით კონსტიტუციიდან და საბოლოო ჯამში დღეს ეს პროცესი გარკვეული საკითხების გამო არის ალბათ ჩიხრის შესული, უფრო საარჩევნო სისტემის გამო, მაგრამ არა მხოლოდ.
მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მგონია, რომ კონსტიტუციის წერის პროცესში შეიძლება ჰქონოდა ძალიან მნიშვნელოვანი საგანმანათლებლო სიმბოლური ტრანსფორმაციული დატვირთვა და სამწუხაროდ ჩვენ ეს პროცესი კანდიდატებით ვერ გამოვიყენეთ იმისთვის, რომ აი ეს პრობლემები, რომელიც ჩვენი მოსახლეობის მინიმუმად 20% თავის გენდერის გამო აქვს, კიდევ ერთხელ წამოგვეწია. ამაზე ჰქონდა აკადემიური და აქტივისტური დისკუსიები და საზოგადოების იმ ფენებამდე მიგვეტანა საკითხი, რომელიც ფიქრობს, რომ ცოლის სისტემა არაუშავს რესურსებს, აი აქვე არის პრობლემები და ბევრი სხვა საკითხი, რომელიც უფრო არის პრობლემები. ახლა ორიოდე სიტყვით ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის შესახებ და კვოტირების შესახებ. მე გარკვეულ წილად შინაგანთმეც გაყოფილი ვარ ამ თემის მიმართ, თუმცა უფრო ვეხრობი კვოტირებას, როგორც გარდამავალ კომისიებას, თუმცა ვაცნობიერებ, რომ არის გარკვეული არგუმენტირებული მოსაზრება მეორე მხარესაც. მაგრამ ჩემთვის ძალიან ნათელია, რომ არგუმენტი, რომ რიგი ქალები აღწევენ ამ საზოგადოებაში წარმატებას და რატომ ვერ აღწევენ სხვები, ესე იგი ეს პირველი ფაქტორია, არა სისტემური პრობლემა. ამ ლოგიკასთან მე მაქვს პრობლემა, იმიტომ რომ არ მომერიდება ამისთვის სამცხოვრებლის ჩვენ დღეს ვინც აქ ვართ, მათ შორის ვართ პრივილეგირებული ქალები. და ეს არის რეალობა, იმიტომ რომ გენდერული როლიდან და გენდერული და კულტურული როლიდან გამომდინარე ჩვენ დაბადებული ჩვენგანს მოეთხოვება, რომ მოეთხოვებოდა სხვა სიტუაციაში, რომ ეხლა აქ კი არ ყოფილიყო და რაღაცა საჯარო დისკუსიებში კი არ მიეღო მონაწილეობა, ყოფილიყო სახლში, მომზადებინა სადილი, მიეხედა ბავშვისთვის. ეს თავისთავად ძალიან საპატიო ფუნქციებია ადამიანისთვის, მაგრამ მაშინ, როდესაც კაცს ამას არავინ არ დაავადებულებ და ქალისგან ეს მოითხოვდა აღიარება. საერთაშორისო ამას წინათ საქართველოში იმყოფებოდა მადლენ ბრაიტი, მე ძალიან მომხდარი ქალი, რომელსაც ხშირად ვიმეორებ, რომ იმ ქალებისთვის, რომელიც სხვა ქალებს არ ეხმარებიან წარმატების მიღწევაში, ადგილი განსაკუთრებულია ჯოჯოხეთში. და საუბრის ბოლოს, რა თქმა უნდა, სხვა თემებში ეხება, საუბარი უფრო საარჩევნო ის ეს მისის პროგრამში. კითხე მისი პიროვნული გამოცდილების შესახებ, როგორ მოახერხა მან, რომელსაც აქვს სრულფასოვანი ოჯახური ცხოვრება, ანუ გაგებით რომ შვილების ქმრის მომის ტვირთი, როგორ მოახერხა მან, რომ ასეთი წარმოსახვით, ხო, აი რაღაცა ეს სიტყვა წამოიცდა ხე და აღმოჩნდა, რომ არის ეს სტერეოტიპი. ამ გაგებით სრულფასოვანი და მან მითხრა, რომ აი ვერ წარმოვიდგენი, მაგრამ ჩემი ყველაზე უფრო დიდი მტრები, რომელიც მუდმივად გასმესროდნენ, მუდმივად ცოტხაც მეკაჩებოდნენ და მუდმივად მაკრიტიკებდნენ, არ იყვნენ კაცები, იყვნენ ქალები. და აქვე მან დააკონკრეტა, რომ მე ძალიან მხარს უჭერდა ბილ კლინტონი და ძალიან მეხმარებოდა მინისტროს ეკონომიკის საქმეთა მდივანი, ძალიან მეხმარებოდა ის, რომ ჩემი ხელმძღვანელი კაცი იყო გენერალურად არაბმა, ასე რომ ხო, ხედავდა რაღაცა მის ხელშეწყობის გარეშე, მე ძალიან ბევრ რაღაცას მე განახორციელებდი. აი ესე არის. ყველა დღეს დღევანდელ პირობებში განსაკუთრებით, ნუ რამე თავს მოვიტყვეთ, ყველა წარმატებული და შემდგარი ქალის გვერდით დგანან მამაკაცები და ქალები და ხშირ შემთხვევაში მთელი არმია ადამიანების, რომლებიც ამ ქალს აძლევს შესაძლებლობას, რომ რაღაცა გააკეთოს საჯარო სიტუაციაში. ამის გარეშე ეს ქალები ასე წარმატებული ვერ იქნება. ეს არის რეალობა, მაგრამ ეს ჩვენს სიტუაციაში არის პრივილეგია. ყველას გარახავს დედა, დედამთილი, ბებო, ძიძა, ქმარი, რომელიც ამ ყველაფერს მარ ბოლოს ჩამოწმებს ქალები. ჯერ ქალები, რომელიც ამ ყველაფერს ხელს შეუწყობს. და ამიტომ მე არ მგონია, რომ ჩემნაირი ჭყვიანი და ნიჭიერი ბევრი არ არის. უბრალოდ ამ ჭყვიანი ნიჭიერ ქალებს არ ახტავს ის არმია ადამიანების, რომელიც მას დაეხმარებოდა საკუთარ თავის გამოჩენაში. ეს არის რეალობა. ბუნებრივია, ამიტომ გვჭირდება ჩვენ მათ შორის კოტირება, მაგრამ არა მხოლოდ კოტირება, იმისთვის რომ ქალებს მიეცეთ საკუთარი თავის წარმოჩენის შესაძლებლობა. აი როცა ყველას თანაბარი შესაძლებლობა მიეცემა, იქ შეიძლება რა თქმა უნდა ვლაპარაკოთ, რომ ვიღაცა უფრო ნიჭიერია და ვიღაცა ეს დრო დადგება კვლევების თანახმად 2050 წელს. ეხლა კი ხო 2050 წელს.
ოფიციალური კვლევაა ეს, რომ თუკი არ ჩავერიეთ 2057 წლამდე თუ 50-მდე არ გაგიწევთ. მაინტერესებს შენ როგორც ანანაცვლიშვილი, აი გაყოფილია რა თქვი, 2050 წლამდე მოითმენდი? არა, მე არ ვფიქრობ, რომ უნდა მოვითმინოთ. ჩარევას ასრულია ეს სიტუაცია. არ მომიჩნევთ, იმიტომ რომ ასე ოპტიმისტურადაც არ იქნებოდი თამამად გაწყობილი, რომ რო არ ჩავერეთ 57-ში მაინც დადგება ეს პროექტი, რომ ჩვენ არ ვიცით 57 წამდე რა სოციო-ეკონომიკური და კულტურული პროცესები გაჩქარდება. ჩვენ ახლა საქართველოს ცოტა სხვა თემაა, მაგრამ რასაც ამბობდო პერიოდში ვუყურებ, არის ის, რომ რასაც შეიძლება საერთოდ ყოფილიყო ანჭვეტადი, მაგრამ აშკარად ხედავთ, რომ ლიბერალურ დემოკრატიას იმუქრება ძალიან სერიოზული საფრთხე და ხედავთ ექსტრემისტული ჯგუფების ძისქვეშეთში გამოჩენას თუ ისინი ადრე ძისქვეშეთში ბუთქვდნენ. ხო, ანუ ეს პროცესი შეიძლება ვიღაცისთვის დანახვადი იყოს, ვიღაცისთვის არა. შეიძლება რაღაც სხვა უფრო ცივი პროცესები 10-20 წელს მერე გამიტარდეს, თუ დღეს არ ჩამოვიდეთ. და მე არ მგონია, რომ ჩვენ მოვითვლინოთ. ხო, და ერთი მნიშვნელოვანი გამოცდილების მოყოლა და მოვიწყდა რაც პასუხისმგებლობის შენს კითხვას. როდესაც პირველად როდესაც მე საკონსტიტუციო კომისიის ხდომაზე წავიკითხე საიას მიერ მომზადებული ტექსტი, გავხდეს აშენენ ბუნის მსხვერპლი. აქ იყო დაცინვაც, აქ იყო შეურაცხყოფაც, აქ იყო ლამის მსხვერპლი ხმა ჩაიწყოთ და აქ იყო ის თქვა, რომ ასეთი სისტემები მათ არასდროს არ მოუსმენ. არა, ამიტომ რომ მარტო თქვა, რომ მე კონკრეტული პარტიისა, რომ ამ ნაწილში ფოტოშოპის პარტიები რომლებიც, ხო, რომლებიც ერთმანეთს ალბათ საჩუქეზე არიკარებიან, აი ქალების ნაწილში ყველას რაღაცა საოცარი ერთიანობა ახასიათებს. და შეიძლება იმ ცოტას მე ადამიანურად ჩამეთვალა, რომ ღმერთო აი მართლა ხა რა მალაპარაკებ და ამ ხალხში და გავჩნები. მაგრამ არ გავჩნები ამ შესახებ, იმიტომ რომ არ უნდა მოიცადო 2057 წლამდე. აქ ასევე მინდა ვთქვა, რომ ვიბრძოლეთ ამ სხდომაზე, თუმცა სიმართლე გითხრათ, ემოციურად ძალიან დაძრულმა და ცუდად დაგვრთულმა დავტოვე ეს სხდომა. შემდეგ იყო ჩემი ინტერვიუ გაზეთში და ამ ინტერვიუს ძალიან ასე გიგრძელია ქალური სოლიდარობის და ქალთა მოძრაობის დიდი ძალა. როდესაც ამ ინტერვიუს ინტენსიურად გამოშვა რამდენიმე აქტივისტი ქალთა მოძრაობამ შემდეგ და ჯგუფმა, ქალთა ორგანიზაციების ჯგუფმა ძალიან სერიოზული ხარდაჭერა გამოუცხადა ამ იდეას, შემდეგ ფაქტობრივად საბჭოს ხელმძღვანელობასთან და საბოლოოდ ასე შევქმენით ჩვენ აი ეს იყო კარგი მაგალითი იმისა, რომ ერთი ადამიანის და ერთი ორგანიზაციის მხრიდან დაწყებული ბრძოლა, რომელსაც თავში ხდება საშინელი დაცინვა, დამცირება და უარყოფა, სულ რამდენიმე წელში შეიძლება გახდეს კონსტიტუციის ნაწილი. ამიტომ არ უნდა შევეხოთ, მე ვერ მოვწვი 2057 წამდე, მინდა რომ ჩემი შვილი უფრო უკეთეს გარემოში დაიბადოს, უფრო მეგამიბადე, უფრო ნაკლები ბრძოლები ჰქონდეს ამ მიმართული გადასატანის, ხო ბრძოლებიც ეყოფა. Вот, а вот, я думаю, давайте сейчас